ჩვენი ერთ-ერთი მამა გიორგი პავლოვი არის საგარეჯოში, მსახურობს, ძალიან კარგი მამა უვადა. აი, ერთი მოусმინეთ ამ ადამიანს და ერთი მე რა ტყუილს იძახის რამეს თუ რა, რამდენად ჯამხედა ჭეშმარიტებას ქადაგებს. ცი თვილში რა ხდება? თვილში რომ ეხა გინეკეთ სოფლებში დადიან ეს რა. გეობრები რა. კლასიკური ჩვეულებრივი ტრუსი ნიფხავებში გამოდიან ქუჩაში. ეს უცხოელი მუსულმანი იქნება ვინც გინდეგებს. რა უნდა იფიქროს ჩვენზე მითხარი? სირცხვილი არ არის ეს. ქუჩაში როგორ გამ არ მინდა თბილისში ქუჩაში გასვლა გეუბნები. არ მინდა რა. მცხენია ზოგჯერ ხედავ რომ კაცებსაც როგორ მცხენია რომ ხედავენ ქუჩაში რომ ქალი მიდის ახალგაზრდა ტრუსიკით რა ჩვეულებრივი ტრუსებით რა გესმით თქვენ? შიშველი თითქმის რა. ან ესეთი რეტუზი აწვია მიწებებული და ასე რომ აი გეუბნები აი სასაცილოც არის. სასაცილო სატირალის ეუდროულად არის. ამას მერტი გვაპატიე ჩვენ და პირჯო რა პირჯვარს როგორ იწერ კაცო? ჯვარს ატარებენ ისე რომ და პირჯვარს იწერ. თუ მორწმუნე თუ ხარ, თუ პირჯვარს უიწერ, ესე იგი ნიშნავს რომ მორწმუნე ხარ, ხო? ბიჭო, ჩაცმული მაინც გამოდი დღისის დღის ქუჩაში. თბილისის ქუჩა პლაჟი ხომ არ არის, არა? რომელი პლაჟია კაცო? ქუჩაში გამოდი ხარ დილიდან. მამა არ ყავს შენ, დედა არ ყავს, ქმარი არ ყავს შენ, ძმა არ ყავს შენ. ესე როგორ გამოდიხარ შენ? ქართველი ქალი ხარ რა. შიშველა როგორ გამოდიხარ ქუჩაში? არა, მართლა კატასტროფა არის რა. აი ეს არის ერის გახსნა. აი შახაბასმა თქვა თუ გინდა ქართველი გადააჯიშო, ქართველი ქალი და გაბოზდესო. ვენ ვაზი უნდა აიჭეხოსო და სარწმუნოება უნდა განადგურდეს. რომელი არ გაკეთა მითხარი? ქართველი ქალი აგი ხედავ თქვენ რამდგომარეობა სარწმუნოებას როგორ გვიბილწავენ აგებ თქვენს ხედავ და ვაზისაც შეხვა კიდე მიდის და მიდის იმიტომ რომ კაპიკია მაგ ვაზის ფასით ჩვენ ხო ხედავ. ამოვიდა კაცო ეს ისა რა ქვია ერთხელ ესეთი საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილში ახალ აი ესეთი გატიტულებულები რო არიან ტრანსპორტში ცოტას ხაშისესული არისო მაგრამ ნუ ცოტა ასაკოვანი ქალბატონმა დაინახა ეს გატიტულებული ქართველი გოგო და უთხრა რომ ისო შვილო ჩაიცვი რაღაცა როგორ გამოდიხარო და ატყდა მთელი ამბავი ლამის ჩაქოლეც ის ქალი. ბიჭო საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ხა აი რუსეთში ვიყავი მე მოსკოვში რამდენიმე დღით გეუბნები ასეთი გატიტოლებული გაბოზებული გაი ტატუებიანი მე არ ასეთი თვალშისაცემი არ ყოფილა იქაც არიან ეგეთი მაგრამ ამ ხელა რუსეთში გეუბნები აი ვინ აი ჩადით ეხლა მოსკოვში და ნახეთ ერთი მაინტერესებს მე ეხლა რო ეთქვა ჩემთვის ვიღაცას შეიძლება არ მეც რაღაცა ეჭვი შემეტანა და ნახეთ ერთი სად არის ატყდება აი სერიალებს იღებენ რუსები ერთ რამეს ვერ ნახავ იქ უზდელურს გაღწნის ბილსიტყვაობას ბავშვთან ვერ დაждები ოჯახთან ერთად ქართული ფილმი რო უნდა ნახო და ვერაფერს აი რამე თუ იქნება იქ არის გინება იქ არის ლანძღვა და მე ეს ახალგაზრდობაც იმიტომად მასავი და კანალიზაციის მილი გასკტაო ისე იმაშვებიან პირიდან მოდის ყველაფერი და ერთი აი ერთი ახალგაზრდა არის აი გამოეხმაურა აი ახალ იმ ქალბატონის ჩაქოლვას ძალიან ისეთი კარგი რაღაცა თქო ავტობუსში თუ გაგლანძღებს გთხოვნო რა ვის აყვევი კაბა უფრო დაამოკლე გადმოყარე ბაყვევი კერდი კარგად შეიხსენი და აუბმავე თვალები პროსტა რატომ არსებობენ კომუნისტი ქალები? ო ჩვენ ყველა კომუნისტები ვართ აი ძალიან კარგი ის თქო ამ ადამიანმა ესეთი ნახე შემთხვევით სოციალურ ქსელში ამომივარდა ეს ვიდეო და აი მართლაც ესე არის აი რა ჩვენ კომუნისტები ვართ, ჩვენ ვართ ჩამორჩენილი, ესენი პრადვინუტები არის. ჩვენ ეხა მე არ ვითხოვ რომ ჩადრებითია რომ ქალებმა ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ აი ჩვენ კომუნისტები, თქვენ ხართ კომუნისტი, ბნელი ბატონო გრიშა რომ აი ესე ვერ აღიქვამთ ამ პროცესს.